საქართველოში 34 ოქტომბერს გამართული საპარლამენტო არჩევნების წინასწარი შედეგების მიხედვით ქართული ოცნება ლიდერობს. ქვეყნის მასშტაბით 17 ოლქში 21 ნოემბერს მეორე ტური გამართება. ოპოზიციური პარტიები შედეგებს არ ენდობიან, ისინი აცხადებენ, რომ არჩევნები ტოტალურად გაყალბდა და ხელახლა ჩატარებას ითხოვენ. Ამ მოთხოვნით ისინი ქუჩაში საპროტესტო აქციებს მართავენ. Რამდენად რეალურია ოპოზიციის მოთხოვნა და როგორ ჩაიარა არჩევნებმა საქართველოში, ჩვენი სტუმარია პოლიტოლოგი და ექსპერტი რამაზ საყვარელიძე. Მოგესალმებით ბატონო რამაზ, მადლობა რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. ბატონო რამაზ, პირველ რიგში მოდით არჩევნები შეაფასეთ, როგორი იყო მოლოდინი და როგორი შედეგები მივიღეთ. არჩევნების წინ არაერთი გამოკვლევა ჩატარდა. არჩევნების დღეს რამოდენიმე ეგზიტ პოლი ვნახეთ და ზოგადი მოლოდინები უკვე ჩამოყალიბებული იყო. Კერძოდ, ყველა გამოკვლევაში ლიდერობდა ოცნება, მეორე ადგილას იყო ნაციონალური მოძრაობა. შედეგებიც ანალოგიური დაიდო. Ამიტომ მე პირადად არ მაქვს იმის განცდა, რომ მე პირადად ნახე ის შედეგები, რასაც ველოდი. ის, ვინც აპროტესტებს ამ შედეგებს, მათი მოლოდინი რაზე ააგებული, სიმართლე გითხრათ, არ მესმის. Მაგრამ ნუ ხედავთ ტალღას, რომელიც გაჩნდა არჩევნების შემდეგ. ეს დაკავშირებულია იმასთან, რომ სააკაშვილს უნდა ჭირდება აქ შეიცვალოს ხელისუფლება, რაც შეიძლება ჩქარა, და ეს შესაძლებელია მხოლოდ რევოლუციით, და უნდა რომ მოხდეს ეს რევოლუცია. ამისთვის საბაბად და როგორც 2003-ში და მერე სხვა ქვეყნებშიც საბაბად არის გამოყენებული გაყალბება, იმიტომ რომ გაყალბების დროს, თუ შეიძლება ითქვას, მსოფლიო საზოგადოება თვლის, რომ ხალხს აქვს უფლება, თუ ყალბდება გამოვიდეს ქუჩაში და ნუ რევოლუცია, ანუ აჯანყება იქცევა კანონიერ მოვლენად. ოპოზიცია არჩევნების ხელახლა გამართვას ითხოვს, მათ საპროტესტო აქციებიც დაიწყეს. რამდენად რეალურია მათი მოთხოვნები და ხომ არ მიიღებენ უფრო არასასურველ შედეგს, თქვენ როგორ ფიქრობთ? თითქმის 100% დარწმუნებული ცემთ პასუხს, დადებით პასუხს თქვენ კითხვაზე, რომ კი, მათთვის უარესი მდგომარეობა შეიქმნება. უდავთ. Ერთი მაგალითიც არის ანალოგიური. Პირველი ტური თითქმის ოცნებას გაუთანაბრა ნაციონალურმა მოძრაობამ, როცა იყო პრეზიდენტის სალომე ზურაბიშვილის არჩევნები. Და აი, რო დადგა მეორე ტური, მოსახლეობა მობილიზაცია გააკეთა. მობილიზაციის შედეგად ნაციონალურმა მოძრაობამ მნიშვნელოვნად ნაკლები ხმები მიიღო. ნაკლები ხმები რა, პროცენტულად. ასე რომ აქაც სავარაუდოა, რომ თუ გაუქმდება ეს შედეგები, ახალი შედეგები ოპოზიციისთვის უარესი იქნება. ბატონო რამაზ, რაშია გამოსავალი, შესაძლებელია თუ არა მხარეებს შორის კონსენსუსი? არ არის შესაძლებელი. როგორც მოგახსენეთ, თუ კი ამოვალთ იქიდან, რომ ოპოზიციის ეს ნაბიჯები სააკაშვილის ხელდასხმით არის გადადგმული და ფაქტიურად ეხლა მთელი ოპოზიცია სააკაშვილს ემსახურება, თორე ოპოზიციურ პარტიებს აწყობდათ ის შედეგები, ყველას აწყობდა, თუ გარდა იმათი, ვინც ის 1%-ით ვერ მოანგრო. მაგრამ თუ კი გაძლევთ იმ ვერსიაზე, რომ სააკაშვილს ემსახურებიან, მაშინ სააკაშვილს არ აწყობს მოლაპარაკება. მას ხელისუფლების შეცვლა აწყობს მხოლოდ და მხოლოდ. პარლამენტი მუშაობას მოახერხებს, ეგ არაა პრობლემა. ჩვენ გვინახია
დაუჭრიათ კიდეც მანდატები მაგრატლით, ამა თუ იმ პარტიას არ შესულა, შედეგად ამას ის მოყოლია, რომ ის პარტია, იმ პარტიების მარგინალიზაცია მოხდა, მათ დაკარგეს მერე უკვე წონა საერთოდ, პოლიტიკური წონა. Tore, tüm politik o saparlamento çoğurmaz, araperi daha akılda. İki ve muhtemel ehlat. Kaçtı da Mraval Parti ulu parlament. Real urat. İlk Mraval Parti ulu var ikne ba magram. Asıntı manevri ikne ba saymışo. Rövek sirtulero. Harika erz parti ulu parlamentiyo. Ayşoruz tabiyle. Და ბოლოს წინასწარი შედეგებით მართველ გუნდს 58% აქვს ოპოზიციამ, რომ აღიაროს არჩევნების შედეგები ამ შემთხვევაში. როგორ განვითარდება მოვლენები? თუ თავად მიიღებენ რაიმე გადაწყვეტილებას და ეყოფათ გამბედაობა, რომ ჩამოშორდნენ სააკაშვილის მომსახურებას, მაშინ შევლენ პარლამენტში და იქნება საკმაოდ ძლიერი ოპოზიციური ფლანგი პარლამენტში. ის რაზეც ლაპარაკობენ, რომ მათ უფრო მეტი აქვს და შეიძლება მათ ჩამოაყალიბო მთავრობა. ეგ ტყუილია, არა სწორი შეფასება, იმიტომ რომ მთავრობის ჩამოყალიბების უნარი უკვე აქ ქართულ ოცნებას. იმათი რაოდენობა არ ცვლის სიტუაციას. სიტუაციის განმსაზღვრელი არის 40% გადაბიჯება.